შავი ზედა, ერედა. მოდი აქ ბიჭო შენ! რა? მოდი აქ, მოდი აქ, მოდი აქ. რა? მოდი აქ დაჯექი ბიჭო. დაიჯექი ეს. დიახ. მოდი აქ. მოვედი. მოდი აქ ბიჭო. ხო, მოვედი. მომიწყავ. მომიწყავ მეთქი. რატომ მიწვავ? აი შენა. რატომ მიწვავ? თეთრი შავი ზედა. თეთრი შავი ზედა. თეთრი შავი. მოდი აქ ბიჭო შენ. დიახ. რა წაიმღერე? სიმღერა წავიმღერე. აა ბიჭო. რატომ მიწვავთ? შესწერო შენა. შევრაწყობს რატომ აყენებთ? რა კლიპი გადაიღე? რა კლიპი გადაიღე? რაღაცა რა რას მეკითხე? შენ იცი რამდენია მაგაზე? რაზე? რა კლიპი გადაიღე? ნუ მომღერალი ვარ, რაღაცა კლიპი გადაიღე. მომღერალი ხარ არა ეხლა რა მომღერალი არა ისა ხარ ეხლა. რატო ეხლა სხვები თუ არიან მომღერალი? რა გეტყობა რომ მომღერალი ხარ? ნუ ეხლა არაფერი, მაგრამ მე მოცეკვავე ვარ. ნუ გასაგებია. რატო რა კლიპი გადაიღე? მოვყევი რა კლიპი გადაიღე, არ მინახავს მე, არ ვიცი რა. ნუ არ გინახავთ არ მინახავს. რატო უნდა ვნახო? აბა რის საფუძველზე აი საერთოდ. რის საფუძველზე ვაჩერებთ ერთი ამას? ხო? კლიპის საფუძველზე. რა კლიპი არის? ნუ კლიპია, სადაც სადაც ეხლა მე ჩემ მეგობრები ვცეკვავთ და ვმღერით რა. ცეკვავს და მღერის. მეც არაფერს არ აკეთებ, ხო? მაგაზე ჩამოხრჩობა, იცი შენ? რაზე? უნდა ჩამოგახრჩო. რაზე უნდა? რაზე რა, თვითონ ვერ ხვდება, გაეცინა, ხო? მე ეს ზუსტად გეტყვი რაზე არის. მე არ ვიცი მუხლებში ვერ ვერღვევი. ჩემ უფროს დაურეკ. ხო, ის დავიჭირე ორივე. ხო, ერთი ეგ, ერთი მე ვარ. ხო, რაღაცა ჩამოხრჩობაზე რა, ხო? ხო. კაროჩე, უნდა ჩამოგახრჩოთ რა. რაზე რის საფუძველზე უნდა ჩამომოხრჩო? ის საფუძველზე რაღაცა კლიპი გადაღებული გაქვს, არც ამას არ უნახავს რა, მაგრამ გადაღებული არის რა. რაღაცა ვიდეო არის, ცეკვავ, მხიარულობ, კაი პონტში ხართ რა. ჩემი ის გაქვთ სახელი გვარი იცით მე ვინ? სახელი გვარი ყველამ ყველაფერი იცის, აქ არაფერი არ იკარგება რა. კაი, რამ ქვია მე? რაც ქვია? რამ ქვია? კლიპის რეჟისორი რა, პრობლემა არ არის. ანუ გამოდის რომ თქვენც არა ხართ კომპეტენტური, ხო? ჩვენც არა ვართ, ხო, კომპეტენტური, მაგას არა აქვს მნიშვნელობა. აქ არის ჩამოხრჩობაზე ძალიან სერიოზული თემა არის. კაროჩე, აი ამაში მოგვკვეთავთ თავს. ამას ესე ავაგდებთ, სხვანაირი მეთოდი გვაქვს ჩვენ ვაფშე ახლა ადრე იყო ჩამოხრჩობა, ის გილიოტინა რაღაცები, ჩვენ ესე წნევით ვაგდებთ ჰაერში თავს. ძალიან უთქვიმდაურობაა სხვათა შორის ძალიან ისეთი და ჩამოხრჩობა რო არ იყოს და სხვა რამე რო ჩამოხრჩობა რო არ იყოს, იცი რომ მუხლი ჩვენ ნუ ისეთ მუხლებს წაგიყენებ დაგამტვრევ მუხლებში, მე არ მაინტერესებს მუხლი ისა. და რამე სხვანაირად რომ მოგვარდეთ. ხო, ჩამოხრჩობა რომელი მუხლი არის? არ არის ეგეთი მუხლი. არ არის მუხლი. დახვრეტა. დახვრეტა შენ შენი მეგობარს რა ქვია? ნუ მეორე ისე კლიპში რო არის ვითომ მომღერალი ეგეთ. ნუ რაც ქვია რა. ხო, რაც ქვია, აი ერთმანეთს დახვრეტავთ თქვენ. აბა ის არა მაინტერესებს. აბა სხვა რა თქვენ რას თქვენი სახელი გვარი რომ მითხრათ თუ შეიძლება. კლიპი გადაიღესო. ხო. მე არ მინახავს. და თუ არ გინახავთ, არც გაქვთ ჩემი, თუ თქვენ ჩემი დაბადების მუხლები არ იცი შენ მუხლების შესახებ. ნებისმიერი მუხლი შეიძლება ნებისმიერ ადამიანმა დაარღვიოს. კი ბატონო. ეს პოლიცია, ეს ის არის, კანონი არის. აა და თქვენ რო არღვევთ ეხლა მუხლს? ეგ ცალკე არის, ეგ ცალკე, ეგ სხვა თემა არის. ეხლა მოკლედ შენ დაგიჭერთ იმ შენს მაკაცთან ერთად. ხო. ჯერ ჩამოგახრჩობთ, მერე დაგხვრიტავთ ორივეს. შევთანხმდით? შევთანხმდით. მაწყობს. ეხლა დაიცა. აწყობს და რა უყო ბიჭო, ვერაფერი ვერ გავიგე. რაღაცნაირი კაი ტიპია რა. ხო. რა არის რა ვინა ხარ ვაფშე? ქურდი ხარ თუ რა ხარ? ძველი ბიჭი ხარ რა? აი ბერეტებით დადიხარ და რაღაცეები. ის კლიპში იყო. კლიპი კიდე კლიპს ახსენებს, კაცო ვინ არის ეს? მოკლედ, ეხლა მოვიფიქრე მაგარი რა. დიახ. კაროჩე რაღაცაზე უნდა დაგიჭიროთ რა. ნუ რატო უნდა დამიჭიროს? აი, ჯიბეში გაქვს რამე? პირდაპირ მითხარი. არაფერი არა. ქურდი ხარ? არა. არა. არ ვარ ქურდი. კი, რაღაც გავიცი. არ ვარ ქურდი. რა და მარტივად დაგიჭირო. არ ვარ ქურდი. ეხლა მაგრა უნდა ვიჩალიჩო რა შენი გულისთვის რა. აი მაგრა ხალხი უნდა შევაწუხო და რაღაც ძალიან სერიოზული სასტავები რა და რაღაცა მარტივი მოვაფიქრებინე რა. აი მაგალითად მე არის. ეს არის ტაბლეტები რო ჭამე. აწონე, რამდენი გრამი იქნება ეს? ნუ იქნება 3-4 გრამი. აწონე. 3-4 გრამი. იცი რამდენია მაგაზე? რამდენია? სულ ციხეში უვადო არის. უვადოს ჩაგსვავ, უვადო, ვადა არ გეცოდინება. იქ დაგიჭერ ჩამოგახშობ მერე. გინდა? არ მინდა. ანუ ამის გულისთვის მიჭერ, ხო? ეგ არის, ეგ ტაბლეტებია, ჯერ შეჭამ, მერე დაგიჭერ. მერე დაგიჭერ უვადოდ. რა ტაბლეტი არის ეს? ეგ არის M M S M M C M N I. M C M I. M C არა ხარ შენ? ნუ ეგ არის M C M I. რაც არის, რაც ტაბლეტია, კაი არ არის ეს. ეს კანონში წერია პირდაპირ, რომ ეს არის ცუდი. კაი და ანუ ეგ ჯიბეში მიპოვე, ხო? ეს არის, ხო, ჯიბეში გიპოვე. ხო. ხო და всё რა, ანუ შენი იყო? არა. მე ვამბობ კი. всё. ნუ ერთი ხმა ერთ ხმაზე, всё, მე მართალია. შენ ჩამიდე სავარაუდოდ. ხო, ნუ არა აქვს მნიშვნელობა, ეს უკვე დეტალები არის. მთავარია ეს ნაპოვნი არის. ჩემი ხო არ იყო? არა, თქვენი არ ჩემი არ იყო. ესე იგი ეს იყო შენი. ხო, დამარტივია. არ გინდა. ამაზე არის ციხე საიდან უვადო. წამალი საიდან აღმომაჩნდა მე ეგ? საიდან აღმოგაჩნდა? ეგ ჩვენ შემოყვა. ანუ მაგებს არ ვიჭერთ მაგ ტიპებს, იმიტომ რომ ეს უკვე ძალიან რთულია, მეც არ ვიცი ეგ რა, მაგრამ მაგაში უფროსობა არის. ესე იგი რა ხდება? მე საზღვარზე ხო გადმოვიდა ეს წამალი? არის ქართული წარმოებაც, დიდი პარტია შემოგვაქვს თურქეთიდან. უ, შემოგვაქვს მეტი წამოწყდა. შემოაქვთ. შემოაქვთ რა. ხო და მაგ ვირიშვილებს მე ვუთხარი არ დაგინახოთ მეთქი შემოიტანოთ ეს წამალი, მე ვუთხარი. ხო. უი ეს აქედან. აღარ შემოიტანე. მე ჯერ აღარ შემოიტანე. ხო და 8-დან 20 წლამდე არის როგორი რაღაცა, იცი რამდენი წლისა ხარ? მე ხო დავუშვათ 30. 30. 8-დან 20-მდე არის 30 პლუს 8 ხო არის 38. 38 წლის რო გამოხვიდე, რა უნდა გააკეთო? ხო. აი უკვე უვადო გეკუთვნის. 30-ის რო იყო და 20 წელი, 50 წლის უკვე შვილიშვილები უნდა ყავდეს და უნდა ხარობდე და ეგრე ვერ იქნება. ამიტომ იყავი ისევ იქ რა. აი. თან იქაც საჭირო, შენაირი ადამიანები გვჭირდება. მაგრამ პროფესიით რა ხარ, რას აკეთებ კლიბში? მღერი. მღერი, ხო, მომღერალი კაცი. მომღერლები ძალიან ცოტა გვყავს იქ. და მაგითი რო ხელოვნებას ებრძვით, ეგ როგორ ხელოვნება იქაც საჭიროა. აჰა. ყველგან საჭიროა ხელოვნება. ხელოვანი ხალხი რას ქვია, მე თავიდან ვხატავდი, ქვაზე ვხატავდი. მოცეკვავე იყავი. მოცეკვავე ვიყავი. ნუ. ამიტომ ძმაო, უვადოში გაგიკეთებ მაგას. უვადოში. შენ და შენ ძმაკაც. რამდენ ხანში გამოვა? ეგ უკვე უვადო არის, სიურპრიზი არის. აჰა. მე ერთხელ გაგახარებთ, ზიო თავისუფალი ხარო. მერე გადაგიყვანთ ჩამოხრჩობაზე. ის თან მაგარი რაღაც არის ტექნოლოგია, შენც დაგაინტერესება, მაგრამ დაგევასება. თან არ გამოგვიცდია ჯერ რა, ძალიან საინტერესო არის რა. რა შვება? წნევითი წნევას ქმნის რა მკისრის არეში ესე. აქეთ იქიდან აწובה დიდი წნევა და ესე თავს აგლეჯს, ესე მიფრინავს თავი 50 მეტრი. რა მუხლის შესაბამისი 180 მუხლი თუ 180 მეტრი თვითონ. და უყურ, ყველას თვალებში უნდა უყურო რა, აბა რა, რას გაძლევს და ეხლა მე რო ჩაგიდო ეს წამალი ჯიბეში. ხო. ვისი გამოდის უკვე? ჩამიდო, მნიშვნელობა არ აქვს. ეხლა მე ეს ხო არ ჩაგიდე. პროსტა ჩხრეკისას აღმოვაჩინე. მანამდე ჩამიდე. არ ჩამიდია ესე მეჭირა თავიდანვე. შენ ეგ ვერ ხედავდი მაგას. შენ შეტრიალებული იყავი. ესე რო ჩხრიკავდი, ვითომ სხვა რაღაცეებს ვაკეთებდი, ესე მეჭირა ხელში მეთქი ებასა. ეს არის M&M's. თუ რა ქვია? MCMI, ხო. MDMA. ხო, ეს არის ძალიან მარტივი რამეებს არ ვყრით მერე ვინახავთ. მე სხვებს ჩაუდეთ, ეს ძალიან ესე მე მეხუთე იმაზე არის შენთან. ეხლა ჩადება როგორც ეგეთი მუხლი ჩადებაზე არაფერი არ არის რა განსაზღვრული. ჩადება არ არის განსაზღვრული კანონით, დარღვევა არ არის, მართლ საწინააღმდეგო ქმედება არ არის და ამას იურიდიული ძალა არ გააჩნია. ჩადება ეხლა ვიღაცამ რაღაცა რო ჩაგიდოს, ხო, აი ფულის ჩადება იყო ადრე მაგალითად, რომ აი უნდა გაჩუქებინა, არა, არა, ის მე სჭირდება, მაგრამ აი ეგ არის. იმას უნდა სჭირდება ეგ ფული, მაგრამ ამბობს არ მინდაო და ის ძალით უდევს. აი რაღაც ეს შემთხვევა არის. აა, როგორ არ გინდა, ხო? არ არის რა, ძალიან ეს არის მარტივი. არაფერი ძმაო, მერე ამოხვალ ჩვენ აქ ვიქნებით რა, არ არის პრობლემა, მოხედავთ. აჰა, გასაგებია. ხო და იქ არიან კიდე სხვები, შენაირები. ხო, შიგნით არიან და მოუყევი მათ. საერთოდ რაღაცა რო გტკივა, ხო? რო იგებ რომ სხვასაც ტკივა, აი უფრო მშვიდდები, რომ ანუ მარტო შენ არ იჩაგრებ. ტკივილი რა, ეგრეა საერთოდ. რაც ბევრი იქნებით, ეგეთი უფრო შევსუბუქდება ეს ტკივილი. მე ამაში დარწმუნებული ვარ. ჩადებას რის გულისთვის აკეთებთ? თქვენ რა ჩადება კლიპი? არა, თქვენ რა ხეირი მაგითი? დავალება გაქვთ უბრალოდ და ხო, დავალება მაქვს ეგ. მე არ ვიცი, მაგრამ ასეთ რაღაცებზე არ ვფიქრობ სიმართლე, იმდენი საფიქრალი მაქვს კიდე. მე მართლა ისე კი არა ვარ ისე. ხო, საკაიფო კლიპი არის. აი ეგეთი რეები არის. ნუ კიდე არის. ნაშობა ჩითავს? ხო? ნაშობა. კი. ხო, რა გინდა. ძვალი არის, ქალი არის, პოლიციელი არის. აი, პროსტა ჩვენც გითხარით ხოლმე რა წინასწარ რაღაცი. ის მსახიობია კლიპში თუ პოლიციელია? ჩვენ პოლიცია. მსახიობია. ხო და დაგეძახა ჩემთვის რა, ვეღეც გამოჩდებოდი რაღაცა გულს გაუხარდებოდი. აი, შემდეგ დაგეძახებ. ხო რა, ერთად იმას ავქნათ ხოლმე რა, რაღაცები დავგეგმოთ. მე მაგარი ისა მაქვს ერთი. ეხლა მინდა იმ კლიპის გადაღება რა. არ ვიცი როგორ რაღაცაზე იცი? თვითონ პოლიციელები ვართ რა, ფორმებში არა ვართ რა და დავდივართ ქუჩებში და აუ, ძმა არ მოწევდი, ვიღაცას ვეუბნებით რა და აუ კი და კი და რაღაცა და მაგარი ისე გოგოები და რაღაცა ეგ. აუ გამოვა ეგეთი რა. კი. ჩვენც გვინდა ბიჭო ეგეთი რაღაცეები და აგიტო ვართ ესეთ რა. ანუ პოლიცია რო ეუბნება ვიღაცას ხო რომ ბიჭო ხო რა ხო გაიჩხირა ხო არ მოწევ და ისე წეს კი всё უკვე ესე იგი მერე ცეკვავთ და რაღაცეები და თან ბორკილებით და რაღაცეები. აი ბორკილები რაღაც ცეკვა, იცი რა მაგარია? ეგეთი რაღაც და შეიძლება მაგის გადაღება. რა ქვია, ქორეოგრაფი ქვია ხო მაგას? ქორეოგრაფი, ვინც კარგად ცეკვავს ის არის ქორეოგრაფი. ხო, მოცეკვავეთა ჯგუფს ქვია ქორეოგრაფი. ჩვენც გაგვჩითეთ ხოლმე რა რაღაცეებში. აი, აუცილებლად. და ჩვენც მაო, რავი, ჩვენი მხრიდან ანუ პატივისცემა იქნება რა. 20 წელია 19-ში გაგიკეთებთ. ანუ ეხლა რა უნდა ვხდე მე წავიდეთ და ხო, ჩამოგარჩ. შენ მაინც ჩამოგარჩ. რაღაც არ მომჭუხა. სხვანაირი ხარ რაღაცნაირი. ეგეთი ამპულია რა. ეჭირი ეს წავიდეთ. ეჭირი ესეთი. კაროჩე შენ რო ჩამოგარჩობ, ხო. მერე ჩაგაყუდებ, ჩამოდამაგრებ. ხო. მერე ისევ ჩამოგარჩობ. მერე მეორეს დავიჭერ. და დაგვხვიტავს ეს. მეორე? აბა. მაგარი რაღაცეები მოვიფიქრე რა. თქვენ პროფესიონალი ხართ ხო ამ საქმეში? მე პროფესიონალი, აი მე რო ვიტყვი რომ, აი უკვე მიჯერებია რა ეს მტკიცება, რაღა დამტკიცება რაღაცები, ფაქტები და ის არ მჭირდება. მე რო ვიტყვი, აი ძმაო, ეს კაცი არის. ხო. ეჭვიც რო იყოს, 100-დან 60-70-ს ვარტყმა. და ის 60 დარჩენილი რამდენი რჩება? 30 30, რაც რჩება რა, ის იჯდეს ტყუილად რა. ხო. მაინც აი პროფილაქტიკისთვისაც კარგია ეს რა, ეს ციხე და რაღაცები. კი, ჭკვიან უსწავლობს. ხო, იმიტომ რომ ის დამნაშავე რო სწავლობს, ხო, ზატო ისიც სწავლობს რა, ის უფრო ვოლკი ხდება და გამოდის და რაღაც თავის იმას უზიარებს და აქ სულ სხვა კუთხით უნდა შეხედო რა. სულ სხვა სიყვარულია, სულ სხვა ის არის რა ეგ. ანუ იქნებ იმ 70-ში ცდებით. იმ 70-შიც რამდენ შევცდები რა, 35-ს რა. 50 50-ზე რა, 50 და 50 რა. ანუ შეიძლება 100 კაციდან 50 ტყუილა. 50 ტყუილა, ხო, ნახევარი ნახევარზე და წაბალანსებულია რა ყველაფერი კონტროლს ექვემდებარება. უბრალოდ ეხლა მე რო ეხლა შენთვის მართლა გამოკოლოდი და სად რას წაიღებდი ამ MCM-ის და სად დადებდი და რაღაცეები, ხო? გზის ფული რაღაც აი ხარჯია. ხო, მე ოჯახში რა წავიღო, ხო? ის მეხარჯება ის ავტობუსია იქ რაღაცა იქ კონტროლიორია იქ მეც მაკონტროლებენ ეგრე ხო არ არის? აჰა. ამიტომ პირდაპირ აი ეს რაღაცა ნიტო ტიპია რა. ხო. რაც არ მოწონს ცოტა. ანუ თქვენ ესე მუშაობთ ხო რაღაც დავალება მოგვიდ და всё უკვე დამიჭირებთ. დაიჭირა თვითონ გამოწვევს რა, თუ მართალია გამოწვება თვითონ, თუ ყოჩაღი არის რა. ნიჭიერიც უნდა იყოს. თუ მართლა ხელოვანია, ხო? მოდი აი ხელოვნებას სახლი და თუ არა თუ მართლა ხელოვანია, დაიჭირე. ის იქაც იმუშავებს, იქაც დაწერს, იქაც იმღერებს, გამოვაკიდებს, მერეც იმღერებს და ასე შემდეგ. აი ხელოვნება ეგ არის. მე ესე მესმის ხელოვნება. მე რა ხელოვნებაა მაგ? ზიხარ გოგოები თქვენ ყავთ ის ძვალი თქვენ ყავთ ძალიან რა სვარე მუსიკებს და აუ კაი პონჩი ხარ და ხელოვანი. და არ დაგიძახებთ. ხო, მე არ დამიძახებ. ეგრე არ შეიძლება. ეგრე არ შენ მყავს ერთი ცოლი და ამ ცოლს. ეხლა სად მივდივართ? ეხლა მივდივართ გეგანში. კაროჩე 55 წმ ჩაცვალთ წინასწარ პატიმრობაში. ხო. მერე წინასწარ 2 წელი. ხო. და ეგრე რა. 2, 3, 4 წელი და დროც გავა რა და ბოლოს რაღაცას მოგვიჭირს და აი რაც იქნება რა ბოლო ორი წელი. ბოლო ორი წელი ძალიან ადვილია. ხარ ნამდვილი კაცი და უკრიდან მოგადგა სხვა კაცი. მე რა გვაყოფილება რა დღევანდელი იმ დღეს გარეთ მივდიოდი თბილისელი აი ვნები, შემხვდნენ ძმები და ჩემი აი ვნები, აქეთ ძმები, აქეთ აი ვნები, მერე რა რომ არასოდეს არ ვიღლები. შემხვდნენ ძმები და ჩემი აი ვნები, აქეთ ძმები, აქეთ აი ვნები. შენ თუ არა გაქვს სახლი და თუ არა გაქვს სახლ-კარი, შენ თუ გყავს ერთი ცოლი და ამ ცოლს ჰყავს კიდე სხვა ცოლი, თუ შენ პლაჟზე ყოფნა მოგწონს და ტანზე ისვამ ლეღვის ფოთოლს, ესე იგი რაღაც ნიტოა. ესე იგი რაღაც ნიტოა. იმ დღეს გარეთ მივდიოდი თბილისელი აი ვნები, შემხვდნენ ძმები და ჩემი აი ვნები, აქეთ ძმები, აქეთ აი ვნები, მერე რა რომ არასოდეს არ ვიღლები, ჩემი ძმები, ჩემი აი ვნები, არასოდეს, არასოდეს არ ვიღლები. ესე იგი რაღაც ნიტოა, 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 ესე იგი რაღაც ნიტოა।